შევედებინათ თუ რაღაცა იყო შევედ ბორჯომში. რა. და ღამის პირველ საათზე, რავი რა ჯანდაბა უნდათ ამათ. კარგად არის არაფრით. ანუ კაც ცემენტავოზი მოდიოდა და რო ურევდა თუ რავი რა იყრებოდა ეს ცემენტი და სულ ისინი შუშების წინა სულ ის იყო ცემენტი ცალ-ცალ. წმენდა და წმენდა. მარხნიდან წამოიყვანა, აი ეხლა ძირას რომ შეგვიდა მაგის ცოლი. აი იმის და რა ჩემის ძის და მანქანით. რა. ეს ბავშვები შუაღამისა ჩემი შვილიშვილის დაბადების დღე იყო და ჩავედით. ბავშვი დასასვენებლად იყო ჩასული. და წამომეყვანა, ჩავედი და არა ვარ წაიყვანო გიხვეწებო მინიშნევა ქალთველი არ დაწყდესო და მეც მაინც უნდა წამოვიდე და ერთად წავიდეთო ხვალაო და ღამე არ და პირველ საათზე გასაფხულები არა. ჩააყარეთ ეს მძინარე ბავშვები.